სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენ თამარს ღმერთი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა აკურთხოთ ეს დღე ქრისტიანის ეკლესიის ცხოვრებაში, ანუ წელწადის ეს დღე არის ყველაზე მძიმე დღე, ოღონდ თანამედროვე ქრისტიანებისთვის, ანუ ქრისტეს მიმდევრების, როცა ქრისტე ცოცხალი იყო, ფიზიკურად ჩვენთან იყო, იმის მერე მომდევნო ქრისტიანებისთვის მაინც იმედის შემცველი დღეა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ არ იცოდნენ ამ დღის მერე რა მოხდებოდა. ჩვენ ვიცით ამ დღის მერე რა მოხდება და როგორ მოხდება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს წუხარების განცდა იმისა და თუ ცოტა ანალიზის უნარიც გვაქვს შეგნება იმისაც, რომ ეს მაჩვენებელი არის კაცობრიობისთვის ერთი მარტივი ჭეშმარიტების აღმოსაჩენა. მაჩვენებელი არა ის, რომ ქრისტე ღმერთი არის, ეს სხვა რაღაც მაჩვენებლებით აქვს ამას, მაგრამ მაჩვენებელია ეს პირველი იმისთვის, რომ დედამიწაზე სამართალი არ არსებობს. მაჩვენებელი ეს დღე კაცობრიობის ისტორიაში. თუ რამე სამართალი შეიძლება და სამართლიანობა შეიძლება არსებულიყო, მაშინ ყოველად უდანაშაულო ადამიანი როგორ დაისაჯა ყველაზე დამნაშავის სასჯელით. კი, ეპოქაში უმაღლესი ზომა არა მარტო სიკვდილით დასჯა იყო, არამედ ამგვარად სიკვდილით დასჯა იყო. ყველაზე უმაღლესი სიკვდილით დასჯა შეიძლება უფრო ადვილი ფორმითაც ყოფილიყო, თავის მოჭრით და ასე შემდეგ სხვა ვიღაცებს, ან რა ვიცი, დახჩობით ან რაღაც. არა, ეს იყო ყველაზე უმძიმესი დანაშაული უმძიმესი დანაშავეებისთვის. ხო, ეხლა კიდე ისმის, ყოველად უდანაშაულო, ყველაზე მძიმე უმაღლესი ზომის სასჯელი გამოუტანა კაცობრიობამ. მნიშვნელობა არა აქვს, ვისი ხელით და რატომ და როგორ. ეს მხოლოდ და მხოლოდ მანიშნებელია, ერთ-ერთი მანიშნებელია, ბევრი რაღაცა შეიძლება დავასრულოთ, ხო, ამ დღეს და ამ შედეგებით, მაგრამ ერთ-ერთი წესით ჩვენ ყველას იმის ილუზია არ უნდა გქონდეს ქრისტიანს ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ქრისტიანს ვიძახმია უსვა მხაზი იმას, იმიტომ რომ ქრისტიანი ამ სიტყვის სრული და ფართო მნიშვნელობით ნიშნავს, რომ გააზრებული და ეს რეფლექსია, რასაც ქვია და კრიტიკული აზროვნება, რასაც ქვია, თითოეულ ქრისტიანს უნდა გააჩნდეს და ეს პირველ რიგში საკუთარ თავის მიმართ უნდა იყოს ეს გააზრება, ანალიზი, რა ხდება, როგორ ხდება, პირველ რიგში მე რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ, სად ვარ და მე რა თქმა უნდა გარე სამყაროსი. და ეს მე მგონი მარტივი არის, დავინახოთ, რომ სამართალი არ არსებობს. სამართლიანობა არ არსებობს. იმიტომ რომ ოდნავ მაინც თუ არსებობს, შეიძლება არსებობდეს, მაშინ ეს არ მოხდებოდა. რამე შეიცვალა ამის შემდეგ ქვეყანაში კი არა სამყაროში დედამიწაზე? რა ვიცი, რამე შეიცვალა, არაფერიც არ შეცვლილა ამ გაგებით. კანონები გამოჩნდა, კანონები მიიღეს ადამიანმა საზოგადოებებმა, რომელსაც სამართალი დაარქვეს და ეგეთი მანამდეც იყო ეგეთი კანონები არსებობდა, რაც კი კაცობრიობა და რაც კი სახელმწიფოებრიობა არსებობს დედამიწაზე, შუმერებიდან მოყოლებული კანონები არსებობს. კანონები სამართალი არის, არა, შემაკავებელი ბარიერია ეს. რომ ქაოსში არ გადავიდეს ვიღაცები, არ გადაიზარდოს ეს ყველაფერი, სამართალია. მოკლედ, სამართალი თეოლოგიური გაგებით გვიდის ამ შემთხვევაში და არა სახელმწიფოებრივი გაგებით. არ არსებობს ესმი. ან შედარებითია, ან ფარდობითი არის. ან ყველას თავის სიმართლე და სამართლიანობა გააჩნია. როგორიც გინდათ ისე შეხედეთ. იმიტომ რამდენი ვართ ჩვენ, იმდენი აღქმა გვაქვს, იმდენი შეხედულებები გვაქვს, ისეთი და ასეთი, რა ვიცი, დამოკიდებულებები გვაქვს ამა თუ იმ საკითხის მიმართ თუ რაღაცების მიმართ თუ რა ვიცი. და რა თქმა უნდა, ჩემი შეხედულება ყველაზე სწორი და მართალი იქნება, იმიტომ რომ მე მეკუთვნის ეს და მე ხო მნიშვნელოვანი ვარ, ჩემი თავის და როგორი ხო. ხო და აი ამ მოცემულობაში
მოდის ეს ადამიანი, რომელიც მარტო ადამიანი არ იყო და გვეუბნება და თავისი მოღვაწეობით ამტკიცებს აი ამ დედამიწისეულ დაწესებულ კანონებს აპირავებს შეიძლება ითქვას და მის საპირისპიროს გეუბნება, რომელიც დღესაც არ გვესმის სამწუხაროდ. საპირისპიროა ყველაფრისა რა. ჩვენთვის ეს შეუძლებელიც არის რა. გეუბნება რომ იცი რა, ბიჭო არ მაინტერესებს ვის ეჩხუბე და რატო ხარ ნაწყენი ან ვიზე ხარ ნაწყენი ან ვიზია გამოტული ვინა ხარ შეურიგდი და აპატიე. რატო არ ყვე ვინ არის მართალი, ვინ არის მტყუარი? მიდიან მასთან და ეუბნება ჩემმა ძმამ მამული წამართვა. მეტი მიიზომა რაღაცა ღობე. მიდი და უთხარი რომ არასწორად იქცევა. ნუ სამართალს თხოვენ ქრისტეს, ხო? სამართალს თხოვენ ეს ხალხი. ვინ დამაყენა თქვენს მოსამართლედ ეუბნება ქრისტე ამ კაცს? ის უზენაესი მოსამართლე არის, მაგრამ ის დედამიწაზე ამისთვის მოვიდა, რომ თქვა დედმამიშვილებში რაღაცა ვის რა ქონება და მიწა ეკუთვნის ის უზომოს და ის სიმართლე და სამართალი აღასრულოს დედამიწაზე? ეგერა და მამა მყავს დასამარხი და ჯერ დამარხაო და მერე გამოყვებიო და რას ეუბნება 10 საათენ მტრების დამარხაო შენე გამოყვებიო. ანუ ვისი თქმა მინდა გაუგებარი არის, კი, გაუგებარი არის თითქოს არა. და უფრო მეტად გაუგებარი და გაუგებრობაში აღმოგვაჩინა ჩვენ ყველას, სწორედ გვეუბნება რომ გიყვარდეს ადამიანი, გაითვალისწინე ადამიანი, მისი ინტერესები შენ როგორც შენ თავს იცავ, მოდი გაუხილდი შენ თუ ისევე ვერ მოეპყრობ იმას, ის შეეცადე მაინც არ დააზიანო ის მეორე ადამიანი, შენი ინტერესები, შენი სიმართლე, შენი რა ვიცი განათლებულობა, შენი თავზე არ დაამხო მეორე ადამიანს ვიღაცას და არ დაამსხვრიო შენი უპირატესობა მეორეს. არა, ისე გვინდა ვუმტკიცებთ ყველას, ყველაფერს, საკუთარ თავებს პირველ რიგში და ეს საშუალებები საკუთარ თავის მტკიცებისა უფრო გაადვილდა თანამედროვე ტექნოგენიზირებულ სამყაროში, რომ საკუთარი მნიშვნელოვნობა რაღაცნაირად საკმარისია სამყაროში ერთი კვირით გაითიშოს ინტერნეტი და ნახავთ რამდენი უბედური ადამიანი იქნება. 3 დღეში ადამიანები უბედურები რეალურ სახეს, მარტოობას და საკუთარ არარაობას დაინახავენ. არარაობას, იმიტომ რომ დაინახავს, რომ არავის არ ჭირდება სინამდვილეში, რეალობაში და გარდა იმ ვირტუალურ რეალობის გარდა, არავის არ ჭირდება რეალობაში. მაგრამ ეს რეალობა იცვლება, ახლა ინტერნეტი არ ითიშება ერთი პირი. რეალობა ხო ეს არის სინამდვილეში, უბრალოდ ამისგან ვიტყუებ თავს. ცოცხალი თავით არ მომეს რეალობა დავინახო. და რა სამართალი და ობიექტურობაზეა საუბარი, როცა აი ჩვენ ყველა ჩართული ვართ აი ამ ხო ხანდახან ჭედავ ხოლმე. ჩვენ ყველა ჩართული ვართ და მნიშვნელოვანია რაღაც ჩვენთვის ამ საკითხებში. მაგრამ ქრისტე გვეუბნება რომ ეს ყველაფერი არ მაინტერესებს. იმიტომ რომ ჩემი მეუფება პილატეს როგორც წავიკითხეთ, აქაური არ არის, განა არ არის აქაურის და ყველა სამყაროსია კაცო, როგორ არ არის. მაგრამ ის მისია რატომაც მოვიდა, რისთვისაც მოვიდა ქრისტე ჩვენთან არ ეფუძნებოდა რომ მე თქვენ აგიშენებთ სამართლებრივ ადამიანის უფლებებზე დამყარებულ სახელმწიფოს, სადაც არც შიმშილი იქნება, არც წყურვილი იქნება, სადაც უფლებები დაცული იქნება ყველასი, იქნება დემოკრატია, რა ვიცი კიდე რა იქნება, იდილია, სადაც მგელი და ცხარი ერთ-ერთ მოძოვენ. ეს ამისთვის არ მოსულა, კაცო ქრისტე.
ქრისტე რაც მოვიდა, იმის მერე იყო ომები თუ იყო და ტრაგედია ადამიანური. იმისთვის არ მოვიდა ქრისტე, რომ მე თქვენ დედამიწაზე მოგარიდებ ტკივილს, უსამართლობას, ტანჯვას, ბოროტებას. არ მოსულა. და რატომ იცი, ატომ არის ისე ყველაფერი დედამიწაზე ისე? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ასეთი ბოროტები, უსამართლოები, ეგოისტები, საკუთარ თავის მოყვარულები ვართ, მარტო ოდენ და ჩვენი სიმართლის სხვაზე დამხეთქებლები და გამტარები ვართ. და ერთადერთი პრინციპი მოქმედებს, ვინც ძლიერია, ის არის მართალი და დამთავრდა რა. ეს იწყება ორ ადამიანს შორის ურთიერთობით, გრძელდება რაღაცა სამსახურებში, სახელმწიფოში, ქვეყნებს შორის ურთიერთობაში და რა ვიცი, კიდე უწყლანტელები იქნებიან იმათ შორის ურთიერთობაში იქნებით ეგრე. ვინც ძლიერია, ის იქნება მართალი, პლანეტებს შორის. რა ვიცი. აი ეგ არის სამართალი თუ გნებავთ, რაც კი არსებობს ადამიანური საზოგადოება, ეს სამართალი არის ეფექტური, მოქმედი და ასეთი იქნება სანამ ეს დედამიწა ამ ფორმით იარსებებს. ვინც ძლიერი არის, ის იქნება მართალი. ჩემი მეუფება ამ ქვეყნიური არ არის. გვეუბნება ქრისტე. და ამით გვეპატიჟება იმ სამეუფოში ყველას, სადაც ეს ყველაფერი ჩამოთვლილი არ იქნება რა, სადაც მე და ჩემი ნაბადი კი არ იქნება, არამედ სადაც სხვა და შენ იქნები, შენ უპირატესი იქნები შენ, ყველა ნებისმიერი სხვა, სადაც შენ იქნები ჩემი განსახიარება, ანუ მეორე სხვა ადამიანი, სადაც შენში მე ჩემს ყველაზე საუკეთესო ოცნებებს, ფიქრებს, მიზნებს, ამოცანებს განვახორციელებ. შენში ის შესაბამისად ასე იფიქრებს ჩემზეც. ადამიანი ვითარდება აი ამ დაღუპულ დედამიწაზეც კი ურთიერთობებში. ესმის აი ამ დამახინჯებულ ურთიერთობებში წარმოვიდგინე. ასეთი ურთიერთობებით და როცა იქნება ის მეუფება, ის სამეუფო, ის წყობილება არ გინდა თქვა, ის დრო, როდესაც ქრისტეს მეუფება სული სისავსით შევა თავის ძალმოსილებაში, ასეთი მოქალაქეები ვიქნები, სხვანაირი ვერ იქნება. მაგრამ ამისი ილუზია, ამისი პრელუდია თუ გნებავთ, არის უკვე მაშინ, როდესაც ჩვენ ფიზიკურ ცხოვრებას დავასრულებთ და აი სასუფეველს რო ვეძახით, ის ნაკრულევანი ცხოვრება არის, გინა სასუფეველის და გინა ჯოხეთიც. ნაკრულევანი, იმიტომ რომ ხორცი არ გვექნება. ადამიანური ბუნება კიდე ორივე ერთად არის. ის პრელუდია არის, დიახ, აი ამგვარი შენში რო ვითარდები მე, შენში რო ვხედავ მე ჩემს ბედნიერებას. აქ ლაპარაკი არა ის ცოლ-ქმრის ურთიერთობას მარტო ყველაფერშია და ყველაფერზე არის. მეორე ადამიანი შენ ახარ ჩემი ბედნიერება. ეს არის სწორედ იქ აი სასუფეველს ასაც ქვია, სადაც სიყვარული ქვია, ის საუფლო არის, იქ არის, ხოლო სული სისავსით უკვე როცა აღსდგებით კიდეც. როცა ეს ოდის იქნება უკვე აღარ ვიცით, მაგრამ ეს რომ ჩვენ ცხოვრებაში ეს პრელუდია რომ უახლოეს პერიოდში დადგება, უახლოეს პერიოდია 10, 20, 30, 50 წელი ვის როგორ დაგჭენია, ხო? უახლოესია რა არის? დრომით ძალიან მალე გადის. ეს კი ნაღდათ ეგრე არის, რომ ესეთი დამოკიდებულება სხვაგვარი ვერ მოხდება სასუფეველში. სხვაგვარად ვერ იქნება, იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ სრულიად უდანაშაულო, წარმოვიდგინეთ თავიანთი მეგობრებისთვის, ჩვენ ვართ მეგობრები, ავიდა ჯვარზე. ანუ თავისთვის ავიდა ღმერთი, ქრისტე, განკაცებული. რაღაც ახალი გამოცდილება რო შეეძინა? აბა როგორ იგრძნობდა ჯვარზე ტკივილს? თუ ჩვენთვის ავიდა ხოდა თუ ვბაძავთ ქრისტეს, უნდა მივბაძოთ. ჯვარზე ასპასში კი არ უნდა მივბაძოთ.
დამოკიდებულებაში უნდა მივიბაზოთ თუ როგორ დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ ერთმანეთში რა. გვახარებს ვიღაცა ადამიანი. მართლა გვიხარია მისი არსებობა ვიღაცა. მე მახარებს? თუ მხოლოდ ის ადამიანი ჩემი ინტერესების განსახორციელებელი ობიექტი არის და მეტი არაფერი. მისით მინდა რაღაცა განვახორციელო, რაღაცას მივახციო. ვიღაცაზე გავიდე. რა ვიცი, ეგ არის. ყველათ არ უთქვამს, რომ ამ დღიდან მოყოლებული კაცობრიობა ორ ნაწილად იყოფა, ჯვარცმელება და ჯვარცმულება. ვინც სწორედ დაიწყებს ქრისტიანულ ცხოვრებას, აი ამ პრინციპით, რომ ვიღაცაში, სხვებში ეძებს თავისი პიროვნების რეალიზებას, ის ჯვარცმული იქნება ყოველთვის, რა თქმა უნდა. დანარჩენი ყოველთვის მართლები იქნებით, რა თქმა უნდა. ყოველთვის აბარა რაღაცა. ისე შემომხედა და ასე შემომხედა. აბარა ისე უნდა და რაღაცა. აბარა. ჩვენ ისეთი გონება გვაქვს, რომ რა ვიცი, რა უნდა დამისახელოთ ახლა მე, რომ ის ვერ გავამართლო. ყველაფერს გავამართლო. აბარა. ამიტომ და იმიტომ, ამის გამო და იმის გამო. ეს რა გამეკეთებინა, ისე მოხდებოდა. რა ვიცი, რამდენი ვარიანტი არის თავის მართლობის. რამდენჯერ მიმართლებია და გადაბრალების კიდე სხვაზე. ეს სულთან ადამიანის ცხოვრების თანხლები პროცესი არის და თანხლები მდგომარეობა არის. ამიტომაც ამას თუ ვერ მოვიშორებთ, ვიქნებით ჯვარცმელები, ესმე და ვინც ცდილობს მიბაძოს ქრისტეს, ის სხვებში ხედავს, რომ ცდილობს რომ დაინახოს საკუთარი პიროვნების ქრისტეში განვითარების პერსპექტივას და საშუალებას. სხვებში, ჩვენ ადამიანებში თუ არ დავინახეთ ჩვენივე გადარჩენის საშუალება, მაშინ არაფერი არ გამოვა. დიახ, თქვენ წარმოიდგინეთ, ნებისმიერი ჩემს გარდა სხვა ადამიანი, ანუ ესე რომ შეხედავ, ყველა სხვა არის ხომათალია, არის ჩვენი შანსი. წარმოიდგინეთ, თუ ჩვენ გადარჩეთ, ჩვენ მივიდეთ ღმერთამდე. თითოეული წარმოიდგინეთ და ეს თუ შანსი არის, იმ ადამიანს სულად როგორ უნდა მოვექცე, მაშინ გამაგებინეთ. თუ კი ეს ჩემი გადარჩენის შანსი არის. მე რო გადარჩე, მე რო ღმერთი შევიყვარო, ხო ცნება ეს არის მიყვარდეს ადამიანი როგორც ღმერთი ასევე, ხო? და ღმერთი გიყვარს, ეს ღაპარია თუ ადამიანი არ გიყვარს. ესე იგი, ღმერთის სიყვარულის და გადარჩენის გზა არის ადამიანზე გადის. და წარმოგიდგენთ, ნებისმიერი ადამიანი არის გადარჩენის შანსი არის და მე როგორ უყურებ, როგორ აღვიქვამ მეორე ადამიანს. სადავართ, წარმოიდგინეთ, ჩვენს გადარჩენის შანსებს როგორ ვთელავთ ფეხით და რა ვიცი, ყველაფერი დაიგნორებთ და წიხლავთ და რა ვიცი. და ჩვენ გადარჩენა გვინდა თეორიაში, აბარა, ჩვენ თეორიაში ყველაფერი კაი გვინდა. აქაც მაგათ ვიყო და იქაც ვიგულავ. აბა როგორ ახლა? ცუდი ატო გვინდა ჩვენი თეორიისთვის. მაგრამ გითხრა აგერ კაცო, აგერ ჯვარცმულმა ადამიანმა, რომ შენი გადარჩენის შანსი ბილეთი სამოთხეში არის ნებისმიერი ადამიანი, ვისაც უყურებ. ბილეთი თუ ვიზა თუ რა ვიცი რაც გინდა გასაღები იკარების ნებისმიერი ადამიანი არის. აჰა, გამოიყენე. ნუ იქნებით ჯვარცმელები. და მე ვიწუწუნებთ, რომ აი სამართალი არ არსებობს. კი, არ არსებობს, ახალი ამბავი. ახლა გაიგრძე? არა, სიყვარული თუ არსებობს ჩვენში. აბა ეგ თქვით თორე. არც ეგ არ არსებობს. ყველა ესეა. მერთმა დავუწყო და მერთმა შეგვაძლებინოს ყველას. ელემენტარული ნებისმიერი ადამიანი მოგწონს თუ არ მოგწონს, ახლა მოწონებას ხდება, მართლა ეს ხო არის. არ იმსახურებს ყველა თქვა მოწონება ადამიანს. მნიშვნელობა მოგწონს თუ არ მოგწონს. ყველა ადამიანში ჩვენთვის ასე უნდა შეხედოთ, არის გადარჩენის შანსი. და პერსპექტივა არის.
დამოკიდებულება მხოლოდ ჩვენზე არის თუ როგორ დამოკიდებულებაში შევართ ამა თუ ადამიანთან ურთიერთობაში. ეს არის ჩვენი არჩევანი ეგ არის. შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, ეს პრობლემა არ არის. მაგრამ როგორ ურთიერთობას ავირჩევთ ამ ადამიანთან, ხო? ეს უკვე ჩვენი არჩევანი არის რა. თუ ამგვარ, თუნდაც ისეთ ადამიანს, რომელსაც არ მოგწონს, დამოკიდებულება ჩემი და ურთიერთობა ჩემი იქნება იმგვარი, აქ ლაპარაკი არის მაინც ეძმაკაცო არა, იმ შემხებლობა როცა გექნება და სადაც ეკნება ეხლა, ხო? იმ მომენტში დამოკიდებულება როგორი გექნება თუ იქნება სწორედ იმგვარი გააზრებით, რომ კი ის თუ ცუდი ადამიანი არის, შეიძლება თვითონაც არ იცის ეს და თვითონაც ავად არის სულიერად, თვითონაც დაღუპვის გზაზეა და მე რატო უნდა დაუმატო კიდე ეს და პლუს ამას ჩემ თავსაც კიდე, ხო? მოკლედ, ქრისტე კი აღსდგა მესამესა დღესა და ის ბუნება მიიღო ადამიანური უხსნელი სხეულით, რომელიც ჩვენც აღსდგებით ამგვარი სხეულებით თავის დროზე, როცა იქნება ეს. ხო, მაგრამ აი რამდენი მიმდევარი ყავს მოყოლებული იქიდან დღემდე ქრისტეს დღეს თუნდაც ხო რეალური მიმდევარი ხო ამის თქმა ძალიან რთული არის და სურველი კიდე არ აუშავს კიდე ცოტა შეიძლება გამოიჩნდეს მაგრამ ეგეც ძალიან ცოტა არის რეალურად სურს ადამიანს რომ გაყვეს ქრისტე ხო თორე ვინც იმრალებს ქრისტიანობას ეგეთი ბევრი არის ეგეთი ბევრი არის. ხო, ღმერთმა ქნას რომ ჩვენ არ დავიბრალოთ ქრისტიანობა და ვიყოთ მართლაც ჩვენ სურველები, რეალურად სურველები რა. ეს შანსები სანამ პირში სული გვიდგას და სანამ მეორე ადამიანს ხედავთ, ეს შანსები არის ჯერ კიდევ. ისმის, ოღონდ ჯერ უნდა მოგვინდეს ეს ყველაფერი რა. და ადამიანებთან ურთიერთობა არასდროს არ წარმართოთ სამართლებრივ ჭრილში. ეს მხოლოდ მანიშნებელი და ჩვენი მამხილებელი არის, რომ ჩვენ სიყვარული არ გაგვაჩნია. სახელმწიფოსთან კი ბატონო წარმართეთ სამართლებრივ ჭრილში. ეგონებით ადამიანებთან არ წარმართოთ ურთიერთობა სამართლებრივ ჭრილში. ეს გეკუთვნის თუ არ გეკუთვნის, ამის ღირსი ხარ თუ ამის ღირსი არ ხარ. რას აი ამ ამაზე კატეგორიებში. თუ რა თქმა უნდა გინდათ ქრისტიანობა. მოგვარდა და გიმატონო როგორც გინდათ ისე წარმართეთ, ეგ თქვენი ნება არის ამაში არა თუ მე, არამედ თვითონ ღმერთიც კი ვერ კი არა არ ერება. იმიტომ რომ ეს სწორედ ის საქმე არის, რასაც ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ. ჩვენი ნება არის, ნება უნდა იყოს და ჩვენი ნება თუ არ არის იმისკენ მომართული რომ ჩვენ გადავჩეთ და მივიდეთ ღმერთამდე არა ძალად მაცხოვნი ღმერთი არ არის მოძალადი არ არის და იმიტომ ისმის რომ ძალადი რაღაცა გავაკეთებინოს ჩვენი კონტრიბუციაა თუ გნებავთ ეს შეტანილი ეს ასკეზა დაარქვია ამას თუ რაც გინათ ის დაარქვით ვარჯიში თუ რა აი ამ ძალისხმევის გაღება ჩვენ მოგვიწევს თუ როგორ წარმართავთ ადამიანებთან ურთიერთობას. ანუ ჩვენზეა დამოკიდებული, ღმერთმა თავის საქმე გააკეთა. ახლა არჩევანი ჩვენზე არის. ისმე ღმერთმა ყველაფერი გააკეთა, ამით აღასრულა განგებულება ღვთისა, რომ აღდგება კიდეც კიდეც და იმ საშუალებებს მოგცემს ხელში ყველა ჩვენთაგანს, რომ ჩვენ აი ეს ყველაფერი განვახორციელოთ და ეს ყველაფერი გააკეთა ღმერთმა. ჩვენი სიყვარულის გამო. ახლა დადგა დრო და ჟამი, რომ ჩვენს ცოტათი მაინც ვაჩვენოთ ჩვენი სიყვარული რაღაც და რა ფასი აქვს ჩვენ სიყვარულს რა. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა მშვიდობიანი აღდგომა გაგიტანოთ ყველა თქვენთაგანს, თქვენს ოჯახებს. დაგლოცოთ. ამინ.